Dar acum xtebian premier საკანონმდებლო organizației opoziției წევრები ნაწილმა ირაკლი ღარიბაშვილის დასახვედრად performance-იც მოაწყო. Strategia აღმაშენებელი აპირებს რომ premier-ს უფასო სასადილოებისთვის განკუთვნილი საკვებით გაუმასპინძლდეს და კიდევ ერთხელ შეახსენოს თუ რა ვითარებაში უწევს მოსახლეობას ცხოვრება. Opoziției ნაწილი კი მხოლოდ მწვავე კითხვებს ამზადებს რომელიც ასე მრავლად დაგროვდა. Premier-ი წლიური ანგარიშის წარდგენას ბიძინა ივანიშვილის მსგავსად სუფლიორის გამოყენებით შეეცდება. Ჩვენი კორესპონდენტი Marta Kurasbedyani akvirdeba procesebs is pirdapir etershi gvertdeba kismet Marta ra khteba sakanondeblo organoshi. Როგორც ჩანს, საინტერესო იქნება დღეს საკანონმდებლო ორგანოს ოპოზიციონერი წარმომადგენლების პერფორმანსები და შეკითხვები პრემიერ-მინისტრთან. Დიახ, სწორედ სტრატეგია აღმაშენებელმა, სანამ პრემიერი მოვა საკანონმდებლო ორგანოში, ერთგვარი პერფორმანსი გამართა და ეს იყო ჟესტი იმისა, რომ ქვეყანა არის უკიდურეს მძიმე ეკონომიკურ მდგომარეობაში და ეს უნდა ნახოს პრემიერმა. Მათ ჰქონდათ მცდელობა, რომ სხდომათა დარბასთან განეთავსებინათ, სწორედ მაგიდა კვები რომლითაც უფასო სასადილოების ბენეფიციარები იკვებებიან, თუმცა ამის საშუალება მათ არ მისცეს მანდატურებმა და ამის შემდეგ მათ ფრაქციის ოთახში განათავსეს სწორედ მაგი და შესაბამისი საკვებით. Რაც შეეხება დანარჩენ ოპოზიციას, ოპოზიციის ლიდერები ამბობენ, რომ ბუნებრივია მათ ექნებათ მწვავე კითხვები ქვეყნის პრემიერ-მინისტრთან გამომდინარე იქიდან, რომ უკვე ერთ წელზე მეტია ქვეყანა ებრძვის პანდემიას. Ამ კუთხით ისინი ამბობენ, რომ და ამ მიმართულებით ყურადღებას ამახვილებენ ვაქცინაციის პროცესთან დაკავშირებით, რომელთაც ერთ-ერთი ყველაზე ბოლოა ქვეყანა მსოფლიოში. Ამ ფონზე საინტერესოა სწორედ რას აკეთებს მისი ჯანდაცვის მინისტრი იმისთვის, რომ ქვეყანაში ეპიდვითარება შემცირდეს და სიტუაცია დასტაბილურდეს. ბუნებრივია ასევე ოკუპირებული ტერიტორიები იქნება ერთ-ერთი მთავარი საკითხი, რაზეც გაამახვილებენ ყურადღებას ოპოზიციის ლიდერები და ამ კონტექსტში საინტერესო არის ზაზა გახელაძის საკითხი. Პირადად პრემიერმა აიყვანა ის პირად კონტროლზე, თუმცა ნახეთ, რომ დანაპირები ოჯახს ირაკლი ღარიბაშვილმა ვერ შეუსრულა. Ეს და სხვა საკითხები არის სწორედ ის, რაზეც ოპოზიციის ნაწილი გაამახვილებს ყურადღებას. Რაც შეეხება მმართველ გუნდს, მმართველ გუნდში ელოდებიან პრემიერის 150 გვერდიან მოხსენებას და სწორედ ამბობენ, რომ აი ამ მოხსენების შემდეგ გაუჩნდებათ მათ კითხვები. Უკიდურესი სიღარიბე, საგარეო ვალი, რომელიც მიუახლოვდა დეფოლტს, უკვე ქვეყანა მიუახლოვდა დეფოლტს და 64%-ს აჭარბებს, ადამიანების შემოსავალი, არ ვიცი, განახევრდა და ეს ადამიანები ყოველდღიურ სარჩო საბადებელზე არიან ორიენტირებულები და ეს მდგომარეობა არის, რა თქმა უნდა, ქართული ოცნების პასუხისგებლობა. Კითხვები იქნება ზუსტად ამასთან დაკავშირებული. ჩავარდნილი ვაქცინაცია, მაშინ, როდესაც მთელი ამ პერიოდის განმავლობაში ხელისუფლებამ ვერ უზრუნველ ყო, როგორც სახალხო დამცველმა აღნიშნა, სხვათა შორის ჯანმრთელობის და სიცოცხლის უფლება საქართველოს მოქალაქეების. ბუნებრივია, ჩვენთვის ყველაზე საინტერესოა დღეს ის ეკონომიკური კრიზისი, რომლიდანაც უნდა გამოვიდეთ პანდემიის შემდეგ, და ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი არის სათავრობის ზომის ზრდა, იმის ხარჯზე და ხდება ეკონომიკის სუბსიდირება. Და საკითხი, რომელიც ჩვენ გვაინტერესებს საქართველოს მთავრობისგან და კონკრეტულად პრემიერ-მინისტრისგან, რატომ არ ხდება ცვლილებები ნარკოპოლიტიკაში და თუ ხდება ეს ცვლილებები, რატომ არის კლავ გამკაცრების მიმართულებით? საფუძვლის მომცემია ამ შემთხვევაში ის ანგარიში, რომელიც წარმოდგენილია, რომ ვიფიქროთ, რომ ყველა კითხვაზე, რომელიც შეიძლება დარბაზში გაჩნდეს, იარსებებს კონკრეტული და ამომწურავი პასუხი. მერც მინდათ, რომ ეს არის მართლაც ძალიან კარგად შედგენილი და სრულფასოვანი დოკუმენტი, რომელიც ბევრ კითხვაზე უკვე იძლევა პასუხებს, თუმცა კონკრეტული საკითხების უფრო სიღრმისეულად განხილვისთვისაც დარწმუნებული ვარ, რომ ყველა კითხვაზე იარსებებს პასუხი. Ახლობით 9:00 საათში მოვა ირაკლი ღარიბაშვილი საკანონმდებლო ორგანოში პრემიერ-მინისტრთან ერთად. Შემადგენლობაში იქნება მინისტრთა კაბინეტის წარმომადგენლობაც.